Ეს გლდანის პირველ მიკრორაიონში მდებარე ღია სპორტული მოედანია. Ადგილობრივი მოსახლეობა კარვების გაშლით იმუქრება, ართმობს მოედანს და უპირისპირდება ინვესტორს, რომელიც მრავალსართულიანი საცხოვრებელი კორპუსის აშენებას აპირებს. 2002 წელს იყო დიდი წინააღმდეგობა აქ მაღაზიის აშენების და მოსახლეობა მოაგროვა ხელმოწერები და ბინგოს მეპატრონემ არსებულ ადგილას ააშენა ბინგო. Ამის შემდეგ გავიდა წლები, რა თქმა უნდა, ის ბენგოს მეპატრონე დიდი მადლობებით დაგვემშვიდობა, რომ ამ ადგილას აღარ შეეხებოდა, რა თქმა უნდა. Ეხლა ხელმეორედ კიდევ აგორდა 1-3 დღის წინ დაგვიბარეს მერიაში, უკვე გამზადებული ამ კორპუსის პროექტი და ითხოვენ 10 საართულის, მაგრამ 16 საართულს და მოსახლეობა ეხლა იმ დონეზეა, რომ შეიძლება კარვები გავშალოთ აქ და დღედაღამე აქ ვიმორიგიოთ, რომ აღარავით არის მშენებლობა არ დაიწყონ აქ. Ჩვენ ამ უბნის მაცხოვრებლებს აი ამ სტადიონის გარდა მეტი სტადიონი არ აქვს. Აქ ჩამოდიან ბავშვები, აქ თამაშობენ. Აი ბინგო რო არის, იმის წინ არის მანქანების, აი დასაყენებელი იქ აყენებენ. Საერთოდ ვერ გაინცრევი, იქ ისეთი ამბავია მანქანა. Ერთადერთი საშუალება არის აქ, სადაც ბავშვებმა შეუძლია ფეხბურთი ითამაშონ ან კალათბურთი და რაღაცა გაერთო. Teritoria Kerzo businessmen Gheorghe Kuparashvili 2001 წელს აუქციონის წესით აქვს შეძენილი. Როგორც მიწის მესაკუთრია ცხადებს, მაშინ ადგილზე მხოლოდ მიწის ნაკვეთი იყო განთავსებული. 2004 წელს მთავრობაში მოსულმა ნაციონალურმა მოძრაობამ ფართი იძულებით დაათმობინეს და არასტანდარტული ზომის ღია სპორტული მოედანი ააშენეს. Kuparashvilma ტერიტორია ახალი მთავრობის პერიოდში დაიბრუნა. Სადღაც არ მახსოვს 2006 თუ 2007 წელში მე ქალაქში არ ვიმყოფობდი. Ნაციონალები, არ ვიცი, თვითონ პრეზიდენტიც იყო მოსული, მოვიდნენ და გაუხსნეს არჩევნების წინ. Მე ესე ვფიქრობ, სანაცვლოდ ხმები მიიღოთ სტადიონ საფეხბურთო მოედანზე. თქვენ დავიწყეთ. Რო ჩამოვედი, დამიბარეს და მითხეს ხმა არ მომეღო. Ფართის კერძო მესაკუთრე ტერიტორიის დათმობას მთავრობისგან არც ალტერნატიული ფართის შეთავაზების სანაცვლოდ აპირებს. Kuparashvili გვაჩვენებს, რომ ამავე ტერიტორიაზე 40 მეტრში სხვა მუნიციპალური სტადიონიც არსებობს და სახელმწიფოს მოუწოდებს ბავშვებს იმ ადგილზე შეუქმნან შესაბამისი პირობები. ეს ის ფართია, რომელსაც მე გეუბნებოდით. დაახლოებით 50 მეტრში არის სპორტული მოედანი, რომელიც არის მიუხედავი, რომელიც არავინ არ პატრონობს, არც მეზობლებს აქვს სურვილი, არც არავის არ აქვს სურვილი ხლა რომ გააკეთონ. Იმას კი არ უნდა თქვა, რომ მერიას რომ თქვა, ჩემი წაზე გააკეთონ სპორტული მოედანი. Არის მერიის დაქვემდებარე ჩემს სპორტული მოედანი და გააკეთონ და ექნება სპორტული მოედანი. ამიტომ ჩემი მიწის გადასვლას აზრი არ აქვს. Gldanis gamgeobashi atskhadeben rom kerdzo mesakutrestan molaparakebebi akhlats mimdinareobs, tumtsa Besik Kartsivadze or mkhares shoris mediatorobis garda verapers moimokmedebs. Dges mdgomareobit kerdzo mesakutres sakhoba robrivat uplevamosilebit tsarmodgenul territoriaze khedva eseti ak. Ჩვენ მას შევთავაზეთ გარკვეული მოსაზრებებით, გარკვეული ჩანაცვლებით, ხედვის ნაწილი განხორციელებულიყო, თუმცა ის რეალობა, რასაც მიწის ნაკვეთი ქვია, თავისი ზონით, თავისი წარმატობით და თავისი ხედვით მესაკუთრისთვის უფრო მნიშვნელოვანია. Ერთადერთი გამოსავალი არის ის, რომ აქ დანამდვილებით შემიძლია ვთქვა, რომ მოსახლეობა არ მისცემს ინვესტორს და კერძო მესაკუთრეს განავითაროს თავისი ინფრასტრუქტურული ხედვა. Რაც და როდის ააშენებს მესაკუთრე საკუთარ მიწის ფართობზე არ იცის, თუმცა თვლის, რომ ბავშვებს სათამაშო ადგილს არ ართმევს. დილიდან საღამომდე ვთამაშობთ ამ სტადიონზე და ჩვენ ბავშვებს გული გწყდება, რომ ამ სტადიონს დაანგრევენ და ამ უბანში მეტი აღარ არის სტადიონი მასეთი. Gldanis პირველი მიკრორაიონის მცხოვრებლები უკეთ მოწყობილი სტადიონის შენარჩუნებას ცდილობენ. ალტერნატიული სტადიონი კი მოუვლელია და რეაბილიტაციამდე გამოუსადეგარი.